Ცნობილი რუსი სცენარისტი ნიკო გომელაურის შესახებ სახეობისა და პოეტის ცხოვრებას სცენაზე და სცენის მიღმართ დოკუმენტური კადრები, ჩანაწერები, ლექსები. Ამ ყველაფერს პაველ ფინი ახალ დოკუმენტურ ფილმში გაერთიანებს, უშუალო სცენარი და უცნობი ისტორიები ნიკო გომელაურის შესახებ. Რუსულ ქართული პროექტი ნიკო აპლოდისმენტები ნახეთ მარი კუპლაშვილის სიუჟეტი. Წელიწადის ყველა დროს დღეღამეში ყოველ წამს რასაც არ მთხო გეტყვი ხოს ნუ მთხოლოდ კაცის კვას წელიწადის არც ერთ დროს წელიწადის ყველა დროს მისი ლექსები სწორედ ამ ოთახში იწერებოდა აქ ცხოვრობდა ნინასთან საყვარელ მეუღლესთან ერთად აქ იკრიბებოდა ყველა მისი მეგობარი საუბარში ხშირად რომ გათენებიათ ისტორიები ნიკო გომელაურის შესახებ მრავლადაა თუმცა არის ისეთი დეტალები რომლებიც ჯერ არასდროს გსმენიათ ეს ნაცნობი და უცნობი ამბები ნიკოზე მალე ერთ ფილმში მოიყრის თავს ეს ფილმი არ არის ბანალური რაც ჩემს ძალიან მნიშვნელოვანია ვიფიქრე რომ შეუკვეთო არის ესეთი სცენარისტი რუსეთში ძალიან ცნობილი და პოპულარული პაველ ფინი და მე რო წავიკითხე სცენარი ასე ვიკითხეთ ჯერ ვიფიქრე მეჩვენება მერე მეორედ წავიკითხე და მივხვდი რომ მესამეც მეოთხეც და არაფერიც არ მეჩვენება არაჩვეულებრივი ემოციური დატვირთვით ვიდრე ცნობილი რუსი სცენარისტი პაველ ფინის სცენარის წერა შეუდგებოდა იყო რამდენიმე თვიანი მოსამზადებელი პერიოდი ნინა გომელაური პაველ ფინს ნიკოს ლექსების და ჩანაწერების მთავარ აზრს მისთვის გასაგებ ენაზე უზიარებდა этот документ посвящённый человеку которого нет ეს არის ფილმი ადამიანზე, რომელიც ჩვენს გვერდით აღარ არის, თუმცა მის სიახლოვეს ყოველთვის ვუძნობთ. ჩვენთვის უჩვეულო სცენარი დავწერე და ვფიქრობ, სათქმელი მაქსიმალურად გადმოვეცი. ის არის ნიკოს მაგიდა. ნიკოს საყვარელი ადგილების კვალდაკვალ გადაღების მოედნებს არჩევენ. ფილმში დოკუმენტურ კადრებთან ერთად იქნება დადგმული სცენებიც. გიორგი ბერიძის კამერის ობიექტივში მოხდება ყველაფერი, რაც პოეტს და მსახიობს უკავშირდება. ეს იქნება თეატრი, სახლი თუ ქუჩა. ამ სცენარის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსახურება სწორედ ეს მგონია რომ ძალიან ახლოა ნიკოსთან ეს სცენარი აი ნიკოს პოეზიასთან ნიკოს ნაწერებთან და მაქსიმალურად ვფიქრობთ რომ ნიკოს არ გავცდეთ ხატრულ დოკუმენტური ფილმის მთავარ გმირთან ზურაყიფშიძე კიდევ უფრო დაგაახლოვებთ მსახიობი ამბობს რომ ეს იქნება სევდიანი ისტორია ნიკოსეული იუმორით და სარკაზმით ვიქნები აი ნუ დამტარი თუ დამკავშირებელი მაყურებელსა და აუშოთ კამერას შორის თუ ეს გამოა ხო კარგია და აი ფაშას აქვს ამის იმედი და აქ რამდენჯერმე ნინა მახსენდა რომ ძალიან დიდი იმედი შენზეა როგორ იქნება ნაცხოვრების სპექტაკლებიდან ინოებიდან რაც ყოფილა ანუ რა ჩანაწერებიც იყო ნიკოსი ბოლო ორი წელი არის ის როცა უკვე ნიკომ იცის რა ჭირს და ეს რაღაც გაყოფილებით არის და აი ამ დროს რას ამბობს რაზე საუბრობს გადაღებები დაიწყება რამდენიმე დღეში იმიტომ რომ დრო ცოტა გვაქვს მართლაც მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ ნიკოს წლისთავზე 13 აპრილს მაყურებელმა ნახოს ისეთი ფილმი ნიკოზე როგორც მასე გადაღებული ფილმში, რომლის პრემიერა 13 აპრილს შედგება, ნიკო გომელაურს თავიდან აღმოაჩენთ. საკუთარ თავზე თავად ისაუბრებს და ეს ყველაფერი ერთგვარ აღსარებას დაემსგავსება. ბოლოს კი აპლოდისმენტები მისთვის კიდევ ერთხელ გაისმება.